გამარჯობა მეგობრებო, ჩვენ ახლა ვემზადებით პენალტების დასარტყმელად, ეს იქნება გაიმეორე პენალტი, ოღონდ სპეც მაგიდის დერბის ედიშენი, მოდი ასე დავარქვათ. მეტსაც გეტყვით, მაგიდის დერბის ფინალის გაგრძელება, იმიტომ რომ ერთმანეთს უპირისპირდება ტატო vs გაბრო და კარში YouTube ლიგის მეკარე ლეგენდა რაბადა. ტოპ ორ მეკარეში შედის YouTube ლიგის. სამში. იმიტომ რომ ცოტნე და გუნდი უნდა შევიყვანო. ხა ნელა დაამატებ და ჩახუტებას უკან წაიღებს. არა, ორი ჩემი გუნდის მეკარეა და ერთი რაბანი. სანამ დავიწყებთ, ანუ ამოვყვეთ ჩემ თემ თავს და მერე გაბროს ანუ როგორც სერიოზულად მიუდგა საკითხს, მაინც რო შეხედოთ. გაბრო მოგებულია და უკვე დააჩილაო. ანუ მოვიდა ისე. მე ფეხბურთს არ თავის დასალევად მოვიდა და მე მოვედი იმენა მოსაგებად მოვედი. ფეხბურთს არ თამაშობს, პენალტების დასარტყმელად მოვიდა, მანქანას არ ატარებს, მანქანა მოიგო. რაღა თავზე ხილაღებული კაცი ხარ. ამასაც მომიგებს ახლა და წავა მერე სახლში ასევე. ჩვენი უცვლელი iPod კლასიკი, ეს რომ ვერ გაიგო თავისი ყურსასმენებით. ეს დინოზავრი სად იპოვეთ? დინოზავრი კი არა, რელიკვია რას ლაპარაკობ. ადამიანები, ვინც თქვენ დაამარცხეთ დერბის მაგიდასთან, ისინი გიწვევენ ეხლა. შენი დავიწყოთ. თუ არა აქვს მნიშვნელობა. აი ნახე. მაინც კრახი. მოდი შენც ნახე. მე ჩემი ნახო, ხო? საშინელება მოხდება ახლა. ჭუკია პირველი. აჰა. ნახოთ ერთი რა უნდა. აი ეს გამორბენია მნიშვნელოვანია უნდა გააკეთო ესეთი უნდა ხო და აი ეს შეხტობა რა, ჟორჟინია? ხო, რაღაცა. არ ესმის იმას. აბა წარმატება. პირველი ქულის მომტანი. ნახე როგორ აკეთებს. კაია. აა ერთი ქულა. ზუსტი იყო. კაი იყო. აბა შემდეგი. მოდი ტატო ისევ ჭუკია ამ შემთხვევაში. ოღონდ აი შენთვის რა მოამზადე ეხლა ვნახოთ რა. წავიდა. აა ეს რაღაცა ხო. მე ეს მიჭირს და რავი, შენ მე მგონი გამოგდის ეს, მე მგონი გაგიკეთებ. ეს რა მოიტანებ? რო ეს მე გამომგეს. მე რო ეგ ვცადო, აი ესე ცხვირით დავეცემ იმან. ცხვირით არ უნდა ცადო, არა. არა ბიჭო, ეგ მაგას ვერ გავაკეთებ მე, მანამ გაი. ხო, რაღაცნაირად ის არის დარტყმა. ჰუ. ხაზზე დადექი. ეგ იყო, ეგ მაგრამ გოლი არ გავიდა. არ ვიცი ეგ დარტყმა პირველად დავარტყე ცხოვრებაში ეგ. თითქმის ეგ იყო, მაგრამ გოლი არ გავიდა. გაბრო სერიოზულად გაიჭრა წინ. ჯერჯერობით, მაგრამ კიდე 4-4 პენალტია. მე მეტყვიან ჩააწყეთო და რაღაც რამე რთული გამოვიდა. ეხლა უშანგის ამბავია. აბა უშანგი, შენ რას გთხოვს? არაფერი, ჩვეულებრივი დარტყმა. უბრალოდ ზუსტად იქ შუაში და მარცხნივ უნდა გაუშვა. ეგ არის დარტყმა ჩვეულებრივია, როგორც ხედავ, ნახე. არაფერი, დარტყმა ჩვეულებრივი. ჩემი პენალტი იმედია არ არის აკრობატული ნახტომი რაღაცა შენ. უშანგისგან? აბა ვნახოთ რავი. ჯერ დაარტყას. მიდი გაბრო. კარგი იყო! დარტყმული ზუსტი იყო, მაგრამ გოლი არ გავიდა, ქულა არ მოგიტანა. რაბანას ქულა. დამიტოვა შანსი. უშანგი. ტატოსთვის. უშანგის პენალტი ესეთია. აა ეს არის დააწვინას ამბავია თუ. თუ არ გადახტან რა უნდა ვქნა? გადააწვინე იქითკენ რამენაირად აქეთ გაუშვა. აქეთ შეაგორე ხო? მაგრამ აქეთ რო გავიტანო და აქეთ გადმოხდეს არ ჩამეთვლება? არა, ეს გადმოხდეს თუ გინდა, მაგრამ შენ აი ეს მოძრაობა აქეთ თუ გავიტანე ჩამეთვლება? კი. არც მოტყუდა, არც გაუშვა. ხო ვთქვი, ლეგენდა მეკარე მეთქი და არ მიჯერებთ და. იცოდა. ჭუკიმ გაუჩალიჩე. არ ვანახე შენც რო ნახო მაინც, რა ვიცი. მერე პრეტენზიები არ გაგიჩნდეს. ცინცაბაძე, წავიდა. აბა ნახო. აა, უი, მე თვალები. აიხვია, ფეხით მოსინჯა. აჰა. და უბრალოდ მათ იქითა კუთხეში გაუშვა. მომეცი ეგ შარფი. შარფი გვინდა. მეთქი შარფი რათ უნდა, კაი ამინდია, რატო დადის შარფით? ნახე რა კარგი სიტის გადასარევი შარფი და დაიწუნა და ბარსელონას მომეცი. ის რის მიხედვით აარჩიე? სქელია უფრო და უკეთესია ეგ. ესეც კარგი იყო. ეგ დიდი არის უფრო და ცუდად ამედება. ეს ჯობია. ჭუკი რა უნდა მოსვლა? პენალტებს შორის სხვაობა. ორი პენალტი დაარტყა და ერთი პროსტა კუთხეში შეაგროვა და მეორე ანუ ანრი გააკეთა, ანუ რა უნდა მოსოვა შენ ერთნაირი გაეკეთებინა ერთი სირთულის ორივე. ჭუკი. იმენა უნამუსო ხარ რა. აპონტია თო. ნო, ხედავ, ჰა. ბურთი მოსინჯოს. აუ, რა კარგი დარტყმა გამოვიდა. რა ნახტომი. მაგრამ არც ის კუთხე იყო და არც გავიდა. და რა ბანა დაიმტვრა. რა ბანა დაიმტვრა! მართლა? ტრავმა. ე მაწყობს მე. შემცვლელი გვყავს? რა მოგივიდა ბიჭო? აა. დარჩა 1-0. ჩემი პენალტი იქნება ასევე რაღაცა, ნუ ეს ხო რთული იყო ძალიან. ეს იყო ცინცაბაძე, ხო? ხო, ლაშაა ჩემი ახლა. ცინცაბაძე ტატოსთან. აბა წავიდა. არა, გადარჩი, თვალები აღარ არის აკრული. ან გადავრჩი ან არა, რა არის გაჩნი. მე მგონი ჩვეულებრივად აღარ მახსოვს. ესა, დგმგს. მაიცა და ცენტრში უნდა დავარტყა აუცილებლად? თუ სულ ერთია? არა, კი. არა, ნუ შუაში უნდა ანუ რა თქვათ, თუ შუაში უნდა დავარტყა ესე. შტანგა გოლი, ხარისხიდან გოლი. აბა. ძალიან უდარი მოდის კუთხეში. არა და გადახტა. ცოტა ზედმეტი მომივიდა. ისევ ის ანგარიში დაგვრჩა. ხარისხით უნდა გამეტანო. გვინდა რა შემდეგი? მე ის ტიპი გამოდივარ, ხო, ის ოლიმპიადაზე რო ისროდა. ლადო. ლადო ვნახოთ ლომიძე. რეკობას ფორმა აცვია. თორემ მარჯვენათი ურტყამს. აჰა, შენც იგივე. იგივე, ხო? ო, კუთხეში. ცოტა იქითკენ არის, ხო? ეს თუ გაიტანა წავაგე. არა. იმიტომ რომ ორიდან ორის გამტანი არ ვარ მე. ო, მიშველე რა ბან? აბა. ო ბიჭო, არ არსებობს, არა. თან ვა, ყოჩაღ რა. ეს რა იყო? ეს რა იყო ორი? შანსი აღარ მაქვს. ვარიანტი არა. თეორიული შანსი მაქვს, მაგრამ ისეთი პენალტი იქნება ორიდან ერთი რომ შანსი არა ვერ გავიტან. კარგი ვნახოთ, მოიცადე. შენ რა გაგიმზადა ვნახოთ? აა, ჩვეულებრივი პანენკა. ხო, იქ. აქ გაქვს კარგი შანსი რომ გადაირჩინო თავი. ნახოთ. აი, არ არსებობს. ხო არ გადაკვეთა ხაზი, ვინმე ვერ დაინახეთ? არა. აუ, არა და რა კარგი დარტყმა იყო რა. დავინახე ხაზი იყო, არ შევარდნილა. პრინციპში მოგებული ხარ რა. ოღონდ თითო კიდე უნდა დავარტყა. დავარტყათ ბარემ. მოდი, გავიდეთ ბოლოში. გაბრიელი. აუ, რა თამაში ქონდა გაბრიელთან? ეხა გამახსენდა. აჰა, კი ბატონო. ეგ ადგილიდან ძალიან რთული. კი. არა, ადგილიდან არის, ოცებე გამოექანე თუ გინდა. აბა რა ბანას თვალებს თუ აუხვევ თორე, ისე აბა. ბიჭო, კარგი იყო, ზუსტია. რაღაც გვატყუებს ეს არ მითამაშია ფეხბურთი რაღაც. თამაშობდი ოდესღაც. ოდესღაც? კაი ხანია. ვა. აჰა, შენი გაბრიელი. აი ეს არ იყო რთული. იგივე ოღონდ კარგი და ის შუაში უნდა გავიტანო? არა, არა. აი ხა იგივე. იმიტომ მიხვდა, ანუ შუაში ხო? მთავარია გაიტანო. მივხვდი რაც არის, მივხვდი. ხო და არ უნდა გექნა ეგრე, ხო იცი იტყუებიან ხოლმე. გავქნა, აბა გამოვექანო, მერე გავაკეთო. არა, აი აქ უნდა მოსულიყავი და რაღაცა უნდა გეთქვა, მოგეყოლა და მერე მოიცა ჯერ ხო არ ვიღებთ, ხო? ჯერ არა, ხო? კაი, ჯერ ხო არ ვიღებთ და მერე ესე. ვერ გავიტანო, ერა. ნელა გამოვიდა რა. ერთი უნდა გამეტანა რა, ახლოს ვიყავი. ერთი ისე დაურტყი შენთვის. არა, აზრი აქვს. თქვა გოლის გარეშე რო არ წახვიდი აქ. გავქნა, ეგრე გამოვიდა, არა უშავს. კარგი იყო. ყოჩაღ, ყოჩაღ, მადლობა. მე ყოჩაღს ნუ მეუბნები. გაბრო ყოჩაღ ძმაო. შევიკავე. სამი გოლი მშვენიერი, სამი გოლი როგორი ჩელენჯიც არ უნდა იყოს. რთული გასატანია არა, არ გადის ხოლმე, ხო, ძალიან რთული, იმიტომ რომ აი სამიდან ორი საერთოდ დარწმუნებული ვიყავი რომ არ გავიდოდა. მოკლედ არ დაგავიწყდეთ კიდევ ერთხელ, გამოიწერეთ არხი, იყავით ჩვენს გვერდით. აი ეს დავიბრუნე, არა უშავს. გამოიწერეთ არხი. აჰა, კი ბატონო. გაბანა! მაგიდასთან უფრო ვაჟკაცურად ითამაშე, მინდა გითხრა, დერბის მაგიდასთან ვიდრე აქ. ბიჭო, კი, აქ უფრო იმედი მქონდა სხვათა შორის, სიმართლე რო გითხრა, მაგრამ მეც მქონდა უფრო იმედი. ვერ გავიტანე, რა ვქნა. არ გამოვიდა. ნუ. აბა, მადლობა ყველას. ერთი მაინც როგორ ვერ შევაგდე.